გამარჯობა, ბატონო პაატა. მოგესალმებით, მიესალმებით ელემაყურებელს დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ ისტორიის მიმოხილვით, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა სახის სპეკულაცია გავრცელდა ამ ფაქტებთან დაკავშირებით, ზოგი ნებსი, ზოგი უნებლიეთ, როგორც ქართული, ასევე აზერბაიჯანული მხარისგან. თქვენ როგორც კონფლიქტოლოგმა და ისტორიის საკმაოდ კარგად მცოდნე ადამიანმა, რომ გითხრათ, რატომ წარმოადგენს საერთოდ ეს ტერიტორია სადაო საკითხს საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის, რა ისტორიული საფუძველი აქვს ამას? ისტორიული საფუძველი მხოლოდ შეიძლება საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული ქონდეს, იმიტომ რომ მანამდე ეს საკითხი ასე ზაფრად არისმებოდა. საერთოდ უნდა ითქვას, რომ სახელმწიფო საზღვრის თემა, სახელმწიფო საზღვარი როგორც ღირებულება სოფლიოში შემოდის მხოლოდ პირველი სოფლიოების შემდეგ, როცა იშლება იმპერიები და იმპერიების ნანგრევებზე იქნება უამრავი სხვადასხვა ეთნიკური პირველ რიგში სახელმწიფოები. ეს იყო და ამან გამოიწვია ამ ეთნიკური ხალხის ხალხთა გაკული ცხოვრების ადგილების შემოსაზღვრა. აქედან შემოდის ესე მკაფიო და მკაცრად სახელმწიფო საზღვრის ცნება, რომელიც შემდეგ საერთო სამართალში ერთ წამყვან თემად და ღირებულებად შედის. ზოგადად აქედან მოყოლებული შეიძლება ითქვას, რომ ამას უკავშირდება დავით გარეჯის კონცეფციაც, იმიტომ რომ პირველ მსოფლიოს შემდეგ სულ მალე ჩვენი რეგიონი სამწუხაროდ გახდა საბჭოთა იმპერიის ნაწილი ოკუპაციის შედეგად და საბჭოთა კავშირი მოგეხსენებათ ისტორიული სახელმწიფო იყო, მას რელიგია არ ადარდებდა არანაირი, არც ისლამური და არც ქრისტიანული და არც არანაირი, ამიტომ მათ ძალიან მარტივად, ძალიან პრიმიტიულად და პრაგმატულად დაიწყეს ტერიტორიების განაწილება სხვადასხვა ხალხებს შორის, რესპუბლიკებს შორის და ყველაზე იოლი იყო საზღვრის გავლება წყალგამყოფზე, მაგალითად ქედებზე, ან წყალშემკერებზე, მდინარეებზე, მაგალითად ოდესღაც უფრო მდინარეებზე იყოფოდა ხოლმე და წასულში საზღვრები და წყალგამყოფზე ქედებზე და სწორედ დავით გარეჯის კონტექსტში თუ შეხვედრით ამ ქედს, ძალიან კაფიოდ გამოკვეთილი კლდე არის ესეთი სერიოზული კლდე, სადაც თუ უნდა ადამიანს საზღვარი გაალოს ყოველგვარი მორალისა და თქვათ ასე ღირებულებების გარეშე, ძალიან იოლად გავლებს ამ ქედზე საზღვარს, ესეც მოხდა და ამ დროს იქ აღმოჩნდა უნიკალური მართლაც მრავალსაუკუნოვანი უნიკალური სამონასტრო კომპლექსი, რომელიც მუდმივად ფუნქციონირებდა, როგორც წესი უფრო ხშირ შემთხვევაში საბჭოთა კავშირის გარდა და რომელ იმპერიას ეკუთვნოდა, რუსეთის იმპერიას ეკუთვნოდა, თავიდანვე იქ ირანელები იყვნენ თუ ოსმალეთის იმპერია იყო თუ ვინც უნდა ყოფილიყო, ყოველთვის ამ მონასტრის მიმართ რაღაც გარკვეული სიმპათია არსებობდა. ამ კონტექსტში შემოიჭრა თქმა უნდა ისლამსა და ქრისტიანობას შორის ურთიერთობები. უნდა აღვნიშნოთ, რომ ისლამსა და ქრისტიანობას შორის უფრო მეტად იყო ჰარმონია და დადებითი ურთიერთობა, ვიდრე ვეყოფით. თუმცა ერთიც იყო და მეორეც იყო. სხვადასხვა ისტორიულ მონაკვეთებზე, სხვადასხვა მეფეები თუ სხვადასხვა რელიგიური მოღვაწეები, სხვადასხვანაირად ჰქონდათ ურთიერთობა, მაგრამ ფაქტია, რომ რეგიონში, მთელ კავკასიაში თანაბრად ცხოვრობდნენ მუსლიმებიც და ქრისტიანები. აქედან გამომდინარე ეს ადასტურებს იმას, რომ მუსლიმები და ქრისტიანები უფრო პოულობდნენ საერთო ენას ერთმანეთში, ვიდრე ვერ პოულობდნენ. ისე ვერ იქნებოდა, ან ერთი იქნებოდა მხოლოდ, ან მეორე იქნებოდა მხოლოდ. ამ ფონზე საბჭოთა კავშირსა დაიშალა ეს საზღვარი აღმოჩნდა ქედზე. ანუ თქვათ ასე მონასტრის მნიშვნელოვანი ნაწილი აღმოჩნდა საქართველოს მხარეს, შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო კიდევაც, მაგრამ მას გაგვიმართლა და აღმოჩნდა მონასტრის მნიშვნელოვანი ნაწილი თითქოს 80%-ამდე თუ მეტი არა საქართველოს მხარეს, ხოლო მეორე ნაწილი, უფრო შედარებით მცირე ნაწილი აღმოჩნდა აზერბაიჯანის მხარეს და აზერბაიჯანის თავის ტერიტორიაზე თლია, როგორც ჩვენ ტერიტორიაზე და ტერიტორიული მთლიანობის ცნება ძალიან მნიშვნელოვანია დღეს როგორც საქართველოსთვის, ისე აზერბაიჯანისათვის. მოგეხსენებათ, ყარაბაღის პრობლემა აქვს, მართ ყარაბაღის გარშემო არის 7 რაიონი კიდე, თქვათ ასე ვერ კონტროლებენ თავის მე ქვია იურისდიქციას და ამ ფონზე უცებ შემოდის კონტექსტი, რომ უნდა დაუთმონ საქართველოს ტერიტორიის რაღაც გარკვეული ნაწილი. რა თქმა უნდა, საქართველოს ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც დავით გარეჯის საკითხი დღის წესრიგში დადგა. ისტორიულად იყო რამდენიმე მომენტი გასული წლების განმავლობაში, როდესაც დასახელდა ეს საკითხი, გაჟღერდა მედიით. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი, რომ დროთა გამოშვებით ეს საკითხი წინაპრ ანზე წამოიწევა და რამდენად შეიძლება იყოს კონკრეტულად ამ შემთხვევაში, წლევანდელ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილის განცხადება ამ აპელირებას, თემის აპელირებასთან კავშირში? ბუნებრივია, საკითხი უფრო მოგვარებული არა, ადრე თუ გვია ყოველთვის სხვადასხვა მიზეზების გამო ამოტივტირდება ხოლმე.
Tero, Italia, be sakhmti poep shoris. Matros megobar sakhmti poep shoris. Sazgobi arar datgenis. Tero daso megobar sakhmti poep shoris. Ar datgenis sazgobi kido pro asat aniem. Tero mesar aris gadam tkhoti da gadaula khavi problema. Rosa mezobelda megobar sakhmti poep shoris. Arsebot skho pro mishulvan sakit khebi. Isari gurdzet ave khome sakhmti po sazgobi daud geneloba. Simi tero martla arari gadam tkhoti da aseti ushualo. Magam tab shevardatiz dosat ki rosa geidar aliyevis zanakhu megobari ko mogexdeba shevardnaze. Shemdeg Mikhail Saakashvili და ცოტა ასევე გენერალები შვილი დღევანდელი პრეზიდენტი ილხამ ალიევი ზანახოც იყო სააკაშვილი და ვერც ერთმა და ვერც მეორე პერიოდმა ვერ მოაგვარეს საკითხი იმიტომ რომ ორივე სახელმწიფოსათვის მნიშვნელოვანია ეს ორივე სახელმწიფო საზოგადოებას მნიშვნელოვანია ამიტომ ხელისუფლები მაშინაც და ეხლაც თვლიდნენ რომ სახელმწიფო საზღვარი მოიცდის ამაში ტრაგედია არ არის და ნურავი ნუგაბრაზდება ამაზე სხვა უფრო მნიშვნელო საკითხები ანუ ეს ის საკითხი არა რომელიც ამის გამო შეიძლება ერთმანეთს დაუპირისპირდეს მაგრამ ამავე დროს წინ იწევს ხოლმე მონასტრის ფუნქციონირება, მონასტრის სტატუსი, სწორედ აქ არის ხოლმე პრობლემა. ჩვენ როგორ მეთმეძილს გავყოთ ორი თემა, მონასტერი და მონასტრის ფუნქციონირება და სახელმწიფო საზღვრის დადგენა დაუდგენელობა. ამ ფონზე როცა იყო პრეზიდენტი ზურაბიშვილი ბაქოში, მან აბსოლუტურად სამართლიანად დააყენა საკითხი, რომ ჩვენთან საზღვრები დაუდგენელია. თავისთავად ბაქოში ჩასვლა და მის მიერ გაჟღერებული პოზიცია არ არის პრობლემა. პრობლემა შემდეგ წამოვიდა, როდესაც ამაზე ხმას ადიღებს დღეს ზურაბიშვილი და ესაც ძაგულსადკენი. მის მეორე მივიდა უკვე საზღვარზე, ანუ დაუდგენელ ტერიტორიას არ მივიდა და თავისი ყოფნით იქ დაადასტურა, რომ დაუდგენელი საზღვარი კი არსებობს. მაგრამ ჩემი პრეზიდენტის აზრით ეს საქართველოს სასარგებლო გადაწყვეტს. აი აქ წამოვიდა უკვე დაძაბულობა ჩემი აზრით და უკვე იქ ჩადგა იქ ფოთაზე განაახლეს მესაზღვრე აზერბაიჯანის მესაზღვრეობა იქ დგომა. ბატონო პატას საზღვრების ურღეობის პრინციპს მინდა შევეხო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მკივნეული თემა რაც საქართველოსთვის არის ოკუპაციის თემაა და ჩვენ როდესაც საერთაშორისო არენაზე გვიწევს ხოლმე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მტკიცება, ყოველთვის ხელმძღვანელობთ იმით რომ 1990-იან წლებში საბჭოთა კავშირის დაშლის მომენტში არსებული ჩვენი საზღვრები ცნო მსოფლიო საზოგადოებამ, მათ შორის რუსეთმა, მათ შორის გაეროს სხვა წევრმა ქვეყნებმა და ჩვენ ყოველთვის ამით ვაპელირებთ, რომ თუ საზღვრები ურღვევია და თუ თქვენ ამ საზღვრებში გვცანით, მაშინ ის რაც გააკეთეთ აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან მიმართებით არასწორია. ამ პრინციპს თუ ავიღებთ დავით გარეჯთან მიმართებით, რამდენად რეალური ჩანს, რომ იგივე პრინციპი გადაიხედოს საზღვრის შემთხვევაში, რამდენად რეალური ჩანს, რომ აზერბაიჯანმა თავისი რაღაც ტერიტორიის, თუნდაც რავი 200 მეტრზე იყოს საუბარი, დაგვითმოს მით უმეტეს, როცა ჩვენ თვითონ ყოველთვის ამ თემაზე ვაპელირებთ საზღვრების ურღვევის პრინციპზე. აბსოლუტურად სწორი კითხვა, დიდი მადლობა. სწორედ ეს არის, როცა თუ ჩვენთვის არის საზღვარი ურყევი და რატო არ უნდა იყოს ეს ურყევი საზღვარი ჩვენი მეგობარი სახელმწიფო აზერბაიჯანისათვის? თუმცა მათაც აქვს პრობლემები სწორედაც ოკუპაციისა. ამიტომ იქ საზოგადოება იქაც ასევე ღელბარებს როგორც ჩვენთან. და როგორ ყარაბაღში პრობლემები გვა, ყარაბაღის გარშემო ტერიტორია ოკუპირებულია საზოგადოება აზერბაიჯანში. ეხლა კიდე ესეც დავთმოთ, ანუ იქაც არის ხალხი, რომელსაც ეს მათთვის გამაღიზიანებელია. მეორე, აქ ემთხოვა რომ ეხლა იცით რა, ისლამი შედარებით გვიან ჩამოყალიბდა და მათთვის ქრისტიანობა ანგარიშ გასაწევდა პატივსაცემი სარწმუნოება, იმიტომ რომ ბევრი ფესვები მათ ქრისტიანობაშიც აქვთ. ბიბლია მათთვის წმინდა წიგნი არის, ყურანში ქრისტე და იონი მართლმსებელი არეთხელა მოხსენებული. ბევრი მუსლიმი ამაყობს თავისი ქრისტიანული წარსული და მათთვის ისინი ხედავენ აქ გუსფელა და კიდევ ერთი საკითხი რომელიც აქ აუცილებლად უნდა ვახსენოთ არის ალბანური მემკვიდრეობის საკითხი, იმიტომ რომ თუ აზერბაიჯანის რაღაც ეროვნული ნარატივი ემყარება იმას, რომ ქრისტიანული ძეგლები, რომლებიც აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არის ალბანური მემკვიდრეობა და თუ აზერბაიჯანი დაუშვებს გამონაკლის დავით გარეჯის შემთხვევაში, ექსპერტები ფიქრობენ, რომ მაშინ მას პრობლემები კიდევ შეექმნება ყარაბაღში იგივე სახით სხვა ქრისტიანულ ტაძრებთან მიმართებით, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვაღიარეთ, რომ შეიძლება იყოს სხვა არაალბანური ქრისტიანული ტაძარი და ეს იყოს ქართული, მაშინ რატო არ შეიძლება იყოს სომხურიც, მაგალითად ყარაბაღის ტერიტორიაზე? ამ მოსაზრებასაც ემხრობიან ხოლმე ზოგიერთი ექსპერტები და რამდენად აქვს ამ მოსაზრებას ასევე საფუძველი? ეხლა ჩვენ არავარ, მე არავარ პირადად ალბანური კულტურის სპეციალისტი. ეს სპეციალისტებო დაადგილო, მაგრამ ალბანური კულტურის სპეციალისტები უფრო არიან აზერბაიჯანში, ვიდრე ან ჩვენთან საქართველოში ან სომხეთში. მაგრამ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ ზუსტად.
თავიდო როცა ქრისტიანობა გავრცელდა კავკასიაში, სამმა ხალხმა სამ ხალხში გავრცელდა, ეს იყო სომხები, ეს ქართველები და ეს იყო კავკასიელი ალბანელები. შემდეგ მიზნესთან გამო, ეხლა ჩვენი საქმე არ არის ამ ტუჩში, ალბანული ქრისტიანობა გაკოცილად აორთქლდება და ისლამი იკავებს ამ ადგილს, მაგრამ მათი კვალი ხო დარჩა, ხო როგორც ქართველები იყვნენ იმ პერიოდში, როგორც სომხები იყვნენ, ალბანელებიც ხო იყვნენ, საწავიდა მათი კვალი. ანუ გარკვეული გმულები რა გასაგებია, თქვენ აგერ ბათუმშიც გაქვთ ტაძარი ყოფილი კათოლიკოსი, რაც ახლა მართლმადიდებლობა ხო, ანუ ქრისტიანებისათვის არავითარი პრობლემა არა შევიდეს სხვის ტაძარში. მე არ ვამტკიცებ არაფერს, მე სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ თავისთავად არავითარი ტრაგედია არ ხდებოდა შუა საუკუნეებში და ადრეულ საუკუნეებში, როცა ესათვის ქრისტიანული დენომინაცია იკავებდა სხვა ადრეული ქრისტიანული დენომინაციის ტაძრებს, ადგილებს და ღირებულებებს, წიგნებს და ასე შემდეგ. ასე რომ ბუნებრივია თავი, როცა ალბანური გაქრა ქრისტიანობა, ის გარკვეულად გაიწოვა, შეიწოვა როგორც ისლამში აზერბაიჯანში, ისე სომხურ ეკლესიაში და ქართულ ეკლესიაში. ამას ნუკშეცხება ამაზე ლაპარაკი და ამაში არავინ არ გაიძულებს შენ რაღაცა დათმოა აქედან გამომდინარე. მაგრამ თუ ჩემთვის როგორც პოლიტოლოგისათვის ამას არსებული პრინციპული შეიძლება არა აქვს, ალბანურია თუ რა არის, ეს მეცნიერება გაარკვიონ, პოლიტიკოსებო და გაარკვიონ როგორ მოაგვარონ არსებული ვითარება და ჩემი აზრით თუ გავყოფთ ერთმანეთისაგან მონასტრის ფუნქციონირება და სტატუს და სახელმწიფო საზღვრის სტატუს და მასალკე ვილაპარაკებთ მონასტერს, როგორც იერუსალიმის სტატუსია, როგორც წმინდა ეკატერინეს მონასტრის სტატუსია ეგვიპტეში, ასეთი უამრავია. მოგეხსენებთ ისლამმა როცა დაიკავა ახლო აღმოსავლეთი, იქ მის ტერიტორიაზე აღმოჩნდა უამრავი ქრისტიანული სიწმინდეები და თავიდანაც და ეხლაც მუსლიმები ცდილობდნენ ეს სიტუაცია შეენარჩუნებინათ, რა თქმა უნდა მეტნაკლებად. მეტნაკლებად ბევრი ასაკაბათო არსებობს, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან ბევრი ქრისტიანული ღირებულებები, მონასტრები, ტაძრები, ფრესკები, წიგნები ასე შემდეგ შენარჩუნებული იქნა ამ პერიოდში. ქალაქი იერუსალიმი იქნა შენარჩუნებული საბოლოოდ, თუმცა რა თქმა უნდა არ იყო იული და ძალიან პკივნებული იყო ყველაფერს. ბატონო, და მიმდინარ მოვლენებთან დაკავშირებით, ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად ისმის ასრება, რომ მესამე ძალა ამ პროცესებში ჩართული, ვის ინტერესებში შედის საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების მსგავსი ესკალაცია, თქვენ რას ფიქრობთ და რამდენად ჩანს ამ შემთხვევაში, რამდენად შეიძლება ვეძიოთ რუსეთის კვალი ამ პროცესებში? სასახა, ჩემთვის სასახა, რა თქო, გუშინ გამოქვეყნდა ბწინვალე, შეიძლება ასე თქოს, მართლაც მშვენიერი განცხადება პატრიარქის, სადაც ის არცა ისო დაუფარავად მიმართავს სწორედ საეკლესიო პირებს და მრევლს და სასულიერო პირებს და გულისხმობს, რა თქმა უნდა, მესამე სახელმწიფოს ინტერესებს და ერთადერთ სახელმწიფო, რომელსაც ინტერესები აქვს კავკასიაში და საქართველოში, კერძოდ, არ იყოს არეულობა და დაძაბულობა, ეს არის რუსეთი. რუსეთმა ვერ მოახერხა ჩვენი გადაყვანა თავის ინტერესებზე, ვერ ახდენს თავის გავლენა საქართველოზე. შესაბამისად, მას შეიძლება დაძაბულობა საქართველოში. ერთადერთი, სადაც შეიძლება საქართველო წაიბორციკოს და ნამდვილად პრობლემები შექმნას, ეს არის დღეს ქრისტიანობასა და ისლამს შორის დაპირისპირება. მოვიდა ახალი თაობა, მოვიდა თქვენი თაობა. ჩვენი თაობა უფრო ათეისტური იყო და თქვენი თაობა იყო, არის უკვე რელიგიური გაზრდილი, თქვენ დაგზავნული არ იყო რელიგია და ქართულ ეთნიკურ ნაციონალიზმს, რასაც მოყვა აფხაზური და ოსური კონფლიქტები, ემატება ეთნიკური, უკვე რელიგიური ნაციონალიზმი. ეთნიკური და რელიგიური ნაციონალიზმის ნაზავი ძალიან ცუდი და მძიმე არის სოფლიოში და ჩვენ ამას ვერ გავუძლებთ. ამიტომ კეთილი უნდა ვინებოდა, კარგად დაფიქრდეთ, ვის თამაშს თამაშობთ, როცა ასე იონად ჩვენს მეზობელ და მეგობარ სახელმწიფოსთან ასე თუ შეიძლება ასე თქოს შემართებით მოშობთ, გამოდივართ. ამიტომ პატრიარქის წერილი იყო ბწინვალე და მე მგონია, რომ რუსეთის ინტერესებშია რაც უფრო მეტი არეულობა იქნება საქართველოში და საერთოდ კავკასიაში, მით ურჩევნია რუსეთს. ამიტომ უნდა შვიდა წყნარად მოვაგოროთ ასეთი საკითხები. მე მგონი, რომ ამას მოახერხებთ, თუ რა თქმა უნდა რუსული ძალა, სუბუკი რბილი ძალა არ იქნება ასე მომართული. ძალიან, ან როგორც იყოს მომართული და გაუძლომ ამათ უნდა გაუმკლავდეთ. ძალიან სისტემურია, როცა ვიღა საქართველოში ცდილობენ კაფეო და ცალსახად ქრისტიანული ღირებულებებით დაჯობნონ ისლამური ღირებულებები. ამქედან კარგი არაფერი არ გამოვა, ვერც ერთი მოიგებს და ვერც ვერო მოიგებს. კეთილი ვინებოდა ამას თვალი გაუსწოროთ, ჩვენ დაუბრუნდით 1802 წელს, თუ შეიძლება ასე თქოს პირობითად, ანუ 1802 წელს ჩვენ რუსეთს შეუერთდით და ჩვენ რაღაც გარკვეულწილად გარკვეული ამოვის უთქეცავით, შეუერთდით მართლმადიდებლურ იმპერიას, რუსეთის იმპერიას. დღეს წამოსულები ვართ ჩვენ როგორც მართლმადიდებლური იმპერიიდან, ისე ათეისტური იმპერიიდან. ვართ მარტო სოფლიოში საერთოდ სამართლის ამარა. კეთილი ვინებოდა ვიპოვოთ ჩვენს მეზობლებთან, აღვადგინოთ ის ურთიერთობები, რაც იყო 1800 პირველ წლისთვის და ჩვენ თვითონ გავუმკლავდეთ ამ გამოწვევებს. თქვენ ახსენეთ პატრიარქის განცხადება. ეს იმ უიშვიათეს შემთხვევათაგანი იყო ალბათ, როდესაც პატრიარქმა არა ჩვეული
ნეიტრალიტეტით, როდესაც ის არც ის ცდილობს რომ რომელიმე მხარეს არმია იმხროს, არამედ ცალსახა პოზიცია დააფიქსირა. მე მინდოდა თქვენთვის მეკითხა, ასეთ ვითარებაში რა როლი შეიძლება ჰქონდეს საქართველოს საპატრიარქოს სასულიერო პირებს და რა თქმა უნდა სამოქალაქო აქტივისტებს, რომლებიც საკმაოდ ისე აქტიურად იყვნენ ჩართული ამ პროცესებში, მათ შორის აქციებს მართავდნენ, როგორ უნდა იმოქმედონ და რამდენად გამართლებულია საერთოდ ასეთი არაოფიციალური არასახელმწიფო პირების, არამედ აქტივისტების ამგვარ პროცესებში ჩართვა, ხო არ აზიანებს პროცესის მიმდინარეობას? ეს ჩვენ საზოგადოების ცხოვრების ნაწილია. ჩვენთან არის დემოკრატია, ჩვენთან არის სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება. ამიტომ ყველას აქვს უფლება თავის პოზიცია ქონდეს. სხვა საკითხია რა შედეგები მოაქვს. თუ შედეგებს მოიტანს უარყოფის, უნდა თქვა უკაცრავად ეს ჩვენი დემოკრატიის ფასია. ასე რომ, რა თქმა უნდა, ესეთი გამოსვლები, ესეთი მიტინგები კაცს არ ფსარ მოიტანს, ეს ჩემი აზრით. ჩვენ ამას ხედავდით უკვე 90-იან წლებში, როცა ქართული ენის გამო, ქართულ ნაციონალიზმის გამო დაპირისპირებები იყო სოხუმში და ცხინვალში და ჩადიოდნენ თბილისში და მიტინგებს ატარებდნენ იქ. შედეგად ამოდღეს თუ ჩავდივარ სოხუმში ან ცხინვალში, ანუ შედეგად მივიღეთ კატასტროფა, კატასტროფა. ანუ კეთილი ვინებოთ, ეხლა მადლობა გმერ ჩვენ სახელმწიფო, როგორც რუსეთი გვებრძოლდა ინფოზე, მაშინ თავისი თქვა ასე ინტერესები გამოდინარე, ჩვენ არც ერთი მეზობელი გარდა რუსეთისა, ჩვენ წინაამდე ასე არ მუშაობს. აკეთა გამოდინე კეთილი ვინებოთ და ჩვენ შიგნით კარგად ჩამოუყალიბეთ ქართველები, საქართველოს მოქალაქეები, ქართველებში გულწრფელ ყველა მოქალაქეს, აბსოლუტურად ეთნიკური და რელიგიური გარჩევის გარეშე. ჩამოუყალიბეთ რა გვინდა, რა სახელმწიფო გვინდა ჩვენ. გვინდა მართლმადიდებელი ქართველების სახელმწიფო თუ საქართველოს მოქალაქეების სახელმწიფო გვინდა ჩვენ? მე მინდა საქართველოს მოქალაქეების სახელმწიფო და კეთილი ვინებოთ და ყველა ვიყოთ თანასწორი, როგორც ეროვნებით, ეთნიურობით, ენით და რელიგიურობით და დანარჩენი სხვა ამ ტიპის განსხვავებებით. ამიტომ მე მიმაჩნია რომ პატრიარქის გაწერილი არის ძალიან კარგად დაწერილი, გაწონასწორებული და ის ხედავს იმ საფრთხეებს, რასაც იგივე მეც ხედავდა, ჩვენ ყველა ვხედავთ და ძალიან შემაშფოთებელი წერილია და ძალიან დროული წერილია. ბატონო პატა, როგორ შეიძლება ამ ერთგვარად შეიძლება ვთქვათ კრიზისიდან გამოსვლა? თქვენ პირადად რა არჩევები გექნებათ? რა უნდა გაითვალისწინოს საქართველოს ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში? თქვენ ხართ მინისტრი და სახელმწიფო პირი და თქვენი მინისტრობის და სახელმწიფო საქმეების ჩართულობის პერიოდში თუ ყოფილი ამსგავსი შემთხვევები, რა თქმა უნდა იქნებოდა ალბათ, შეიძლება არ იყო მედიისთვის ცნობილი, მაგრამ როგორ ახერხებდით სიტუაციაში ლავირებას? არა, მედიისთვის როგორ იყო ცნობილი, მაგალითად, ისა მინარეთის პრობლემა იყო, ემაშა ქვია, ადიგენის რაიონში, საფთაწყაროში იყო მეჩეთის პრობლემა. მე ყველგან მე უშუალოდ ჩავდიოდი, მე უშუალოდ მონაწილეობდი მოლაპარაკებებში და სიტუაცია განიმხტებოდა. ანუ ისე დაემთხვა, რომ როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, 3-4 სწორედ ისლამურ ქრისტიანულ ხაზზე იყო პრობლემები და ეს აშკარად ჩანდა, რომ ვიღაცა სწორედ აი ამ ცივილიზაციურ თქვათ ასე საზღვარზე აპირებდა პრობლემების შექმნას, ჩვენ მაშინ ჩავაცხეთ ეს. სამწუხაროდ ეს ვიღაცები დღემდე ცდილობენ და ქვია თქვათ ასე ქვია არამშვიდებს მათ გამჩენი და მაინც პირო უნდათ რომ ამ ხაზზე ქრისტიანულ ისლამის მიმართულებით რაღაც პრობლემები შეიქო, ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. მე უშუალოდ ვიყავ ჩართული ამაში ყველაფერში და მოლაპარაკებებით უშუალოდ მხარეებთან ნებისმიერი საკითხის მოგვარება შეიძლება. რაც შეეხება გარეჯს და ერთი კითხვა უნდა დაგისვათ აუცილებლად, იმიტომ რომ დრო იწურება და რაც მაინტერესებს აუცილებლად არის ეხანდელი დამოკიდებულება რომ შეაფასოთ ხელისუფლების, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ირაკლი კობახიძის განცხადება, ნახეთ მიხეილ სააკაშვილის განცხადება და ირაკლი კობახიძის განცხადება პასუხობდა მიხეილ სააკაშვილს, ისევ აპელირება 9 წელზე, რამდენად ჯანსაღი პოზიცია არის მსგავს ვითარებაში პოლიტიკური ოპონენტების დადანაშაულება, იმიტომ რომ თქვენც ახსენეთ, რომ თქვენ ცდილობდით ყოველთვის ამ ცივილიზაციათა შეჯახების ადგილზე ეს პოტენციური კონფლიქტი ჩაგეხშოთ და მე პირადად არ მახსოვს თქვენი ასეთი განცხადება, რომ მიხეილ სააკაშვილი დაგედანაშაულებიათ მინარეთის ამბავში. ეხლა რამდენად სწორი პოზიცია უჭირავს ხელისუფლებას? რა თქმა უნდა, არა, მე მეჩვენე უფრო ზომიერ და გონირული პოზიცია უნდა ქონდეს ხელისუფლებას. სააკაშვილის რაც უფრო ნაკლესი ლაპარაკი ჯობია, თუმცა ეს რა თქმა უნდა რეალობაა და იმიტომ რომ დღეს სააკაშვილი ვერაფერზე გავლენას ვერ ახდენს, მაგრამ როცა ქონდა საშუალო, მაშინ არ გააკეთებს. ვერ გააკეთა, არ გააკეთა, არ დავედავრდაშაულებს ნამდვილად, იმიტომ რომ მართლა რთული საკითხია. ვერ სააკაშვილი და ვერ შევარდავდა თავისი გავლენებით ვერ მოგვარეს ეს რთული საქმე. ესე იგი რთული საქმეა ნამდვილად. იმიტომ რომ სააკაშვილი ეს კი არა და გონი განაცხადა კიდევ თარიღის თქო ერთხელ თუ ავსები ან ბათუმში ქონდა შეხვედრა ალიევთან ან გონი ბაქოში. მაგრამ თქვა რომ
კვირაში მოგვარდებაო გარეჯის საქმეო. მახსოვს კარგი შენახულცა მაქვს ეს ტექსტი. მაგრამ არ გამოვიდა და ვერ დავადანაშაულებ ამ შემთხვევაში. ისე რომ დღევანდელ ხელმძღვანელს ვერ დავადანაშაულებ რომ არაფერს არ აკეთებენ. მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ აზერბაიჯანს თავის პრინციპული პოზიცია გააჩნია ამაზე. ამიტომ კობახიძის ეს თუ შეიძლება ასე თქვას ეს ფარიკაობა, თუ ხმალაობა სააკაშვილთან, რომელიც დაუვაზრობა, არ იქნება სწორი. ყურადღების გადატანა არასებულ ვითარებაზე. კეთილი ინებონდა აწარმოონ მოლაპარაკება და ცა გამოიყვეთ ხმაკო დაწურვა საკეთ მოგვარება შეიძლება საჭიროა მონასტრის სტატუსის განსაზღვრა. როგორ უნდა გავყოთ ერთმანეთსაგან მონასტრის სტატუსი და სახელმწიფო საზღვრის დადგენა. თქვათ რომ სახელმწიფო საზღვარი ამ წუთში ვერ დგინდება და ეს არ არის პრობლემა, მაგრამ პრობლემა მონასტერთან მისვლის საკითხები. ამიტომ მე მგონი ეს რომ მუშაობს ახლა სახელმწიფო თანამშრომლის კომისია, უნდა ჩემი აზრით, უნდა შეიქმნას საერთო ადმინისტრაცია, იმისა ქვია, გარეჯის მონასტრის, სადაც დადგინდება ბიუჯეტი, როგორი ტარდება რემონტი, კვლევები ძეგლზე, მონასტრის ფუნქციონირება, მონაზვნების ხოვრება, იქ ეკონომიკურ საკითხები, ტურისტების მისვლა-მოსვლა, გზები და ასე შემდეგ, თუ იქნება ერთობლივი თვალსაზრისით ადმინისტრაცია, ერთობლივი ბიუჯეტით, აქ მე მგონი უნიკალურ გამოსავალს ვიპოვით და ეს იქნება სანიმუშო თანამშრომლობა ორ სახელმწიფო შორის და დაახლოებით იგივე რაც ევროკავშირია დღეს, ანუ ორ სახელმწიფო უნდა მოახერხოს საზღვრების მიღმა სხვა საკითხები მოაგოროთ, მაგრამ ვინა გამარჯვებული და ვინა დამარცხებული, ვიდრე ამას ვილაპარაკებ, აქედან არაფერი არ გამოვა. ამიტომ უნდა კეთილი ვინებოთ და არა ნულოვან შედეგზე ვილაპარაკოთ, მე გავიმარჯვე და ეგ ის დამარცხდა. არამედ მოდი ვიპოვოთ გამოსავალი ორივე, როცა იქნება გამარჯვებული. ხელის გადაწევას უნდა დავანებოთ თავი. ცალსახად, რადგან რომ იქაც არის ხელთავიანები, უკაცრავად და როგორც კი აქეზე რა შეიძლება ჩვენ გავიმარჯვენ, იმათ უნდათ რომ მათაც გაიმარჯონ. როცა არ ჭირდება არც ერთ ასე რომ ხალხს არ ჭირდება დღეს ეს ესეთი დაძაბულობა. ჭირდება მესამე ხალხს. მესამე სახელმწიფოს კეთილი ვინებოდა ამაზე მქონდა ძალიან კაფიო ხედვები. უღრმესი მადლობა ბატონო პაატა. პაატა ზაქარიაშვილი იყო ჰეშტეგი Skype სტუმარი, კონფლიქტოლოგი და პოლიტიკური მიმოხილველი და ჩვენ საუბრობდით დავით გარეჯის საკითხებზე.